Რაოსართულიანი კორპუსის მშენებლობა გააპროტესტეს მოქალაქეებმა დიღმის მასივში ევგენი მიქელაძის 11 ნომერში. იქ 12 სართულიანი კორპუსი შენდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს მშენებლობა მათ კორპუსს უქმნის საფრთხეს, მათი თქმით, მშენებლობის პროცესში დაზიანდა მთავარი წყალსადენის მილი, რის გამოც ადგილობრივები სასმელი წყლის გარეშე დარჩნენ. მიქელაძის 11 ნომრის მცხოვრებლები უკვე თვეებია პროტესტს გამოხატავენ და სთხოვენ მერიას უზრუნველყოს მშენებარე კორპუსის ადგილმონაცვლეობა. Რაოსართულიან შენობას ადგილზე დეველოპერული კომპანია რენესანს ისთეითი აშენებს, რომლის მფლობელსაც ორმაგი საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეობა აქვს. დაიწყეთ რა და დააზიანდა ეხა წყალი. გვიმტკიცებენ, რომ არ არისო ისაო. აი ეს გვაზიანებენ. საფუძველში წყალი ჩადის, იბზარება, დაგვინესტიან და მერიას რა გაუხდა? ან ამათი, ან ჩვენი ნერვების ფაშ და ადგილ მონაცვლებას ვითხოვთ. უნდა მომადგან აქ და იმდენი დარღვევები აქვს, რომ გონივრული ეჭვი გვაქვს, რომ რაღაც კორუფციას აქ ადგილი. არ შეიძლება ასეთი რამეების კეთება. მოგვეცით საშუალება ვიცხოვროთ, რა ჩაუნაცვლეთ ღირსეულად. გაუსაძლისი ადამიანებო, ხედი აღარ გვაქვს, ჰაერი აღარ გვაქვს. ფანჯრების წინ საერთოდ კანონია გადასახედი. 7 მეტრი სახს და სახს შორის არის სამარცხვინო რეალობა, რა 7 მეტრი. ანუ მეზობელთან კიბერო დავდგა, უნდა შევიდე, თუ ვერ გავიგე რა ხდება. მე ბართო გაქვთ თუ არა მშენებლობა? რა თქმა უნდა. ადგილ მონაცვლეობასთან დაკავშირებით რო გითხრათ. ანუ მერიასთან თქვენი პოზიცია რო ვერ გეტყვით. მთავარი პრობლემა არის, რომ მუნიციპალიტეტი არ აწარმოებს მოლაპარაკებას ადგილ მონაცვლეობასთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი მოთხოვნა იყო ეს, იმიტომ რომ აქ უნდა გაკეთდეს სკვერი. მწვანე რეკრეაციული სივრცე კორპუსის ნაცვლად. ერთადერთი ჯერ კიდევ შენარჩუნებული მწვანე სივრცე. მაგრამ ნახეთ, თბილისის მერიას რუსეთის მოქალაქის ინტერესი უფრო პრიორიტეტად მიაჩნია, ვიდრე საქართველოს მოქალაქეებს და ასე ხდება. ეს არის როგორც კულტურული ოკუპაცია, ასევე урბანული ოკუპაცია, რომელსაც ახორციელებს თბილისის მერიის ხელით რუსეთის მოქალაქეები.